მეტი დაუღლელმა ქრისტიანმა ჯერ ჯერ ნაუხებითა ყოველდღიურ დებისათვის, ძვირებისა და ჯვარისა, ჯვარისობას. მეოხებით ოსმალეთზე ძალთა, მეოხებით იმის წინამორბედის ნახვის იმის. მეოხებით წინა თავდამციკულთა პეტრეს და პავლეს, დრებრივი წოდებების, სიმონ კაანელის, მატათას, მართლმე და თადეოსის, მეოხებით წინის დიდთამბელთავად ვასილი დიდისა, გრიგოლ ღვთისმეტყველისა, იოანე ოკვრაბელისა, ნიკოლოზ ვერონიკის მთავარი ეპისკოპოსის და სპირიდონ ტრიბუნელისა, მეოხებით წმინისა, დიდმოწამისა, ძლევა შემოსილისა, საკრებულო გიორგის, პანტელეიმონ კურნალის, ქალწინაცამი ბარბარეს, ქალწინაცამი მარიამის. მეოხებითა წმინდა და ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთა ღირსთა მამისა ჩვენისა ივანე ზედაზნისა, მისთა ატომთა მოწაფეთა შიომოვნებისა დავით გარდამისა და მართლ მართლისა. მეოხებითა მშობელთა ღვთისმშობლისათა იოაკიმ და ანასა. მეოხებითა წმინდისა მოციქულისა ბართლომისა, მოწამისა მოციქულისა ტიტეს, კრეტელი ეპისკოპოსისა, წმინდისა ბარსისესი და თეოლოგისი, ედესელი ეპისკოპოსი და პროტოგენი აღსარებისა, ქარიელი ეპისკოპოსი, წმინდისა მინასი, კონსტანტინე პატრიარქის, რომელთა ხსენებას ავასრულე ჩვენ დღეს ყოველთა წმინდა. შეგვიწყალმეს და გვაცნუნი ჩვენი კაცის სახე და გაცნობა. ამინ. სახელითა მამისეთა და ძისეთა და სულისეთა ჩვენთან მაცნე. ქრისტემ გაგართვა და მართლა სულიწმინდის მაღლა მოგირმება, რომელიც უწყვეტად და მუდმივად მიეძღვნა ადამიანს მადნის საწმენდის. თავარი ადამიანს უნდოდეს ამის მიღება და სურვილი ჰქონდეს ღვთისმშენწეობის. დღევანდელ სახარებაში სწორედ რომ იმ უდიდეს სიყვარულზე ადამიანის მიმართ, რაც ღმერთმა გამოავლინა, ამაზეა საუბარი. იგავი ესე არის. ერთმა კაცმა, დიდმა და დიდებულმა, რომელსაც ერთადერთი ძე ჰყავდა, ჩაყარა ვენახი, დაასხა ვენახი, ანუ ჩაყარა. ზღუდეში ემღვალო გარშემო, საწნახელი ააშენა და გოდოლიც ასევე. თუმცა კი თვითონ წარვიდა და მისცა იმ ქვეყნის მუშაკებს სარგებლისთვის. რათა როცა მოიწეოდა ჟამი ნაყოფისა, აი ამ ბატონისთვისაც მიეცა თავისი წილი და თვითონაც თავიანთი სარჩოდ ჰქონდა. როცა მოვიდაო ჟამი და წლები გავიდა, ვენახმა ნაყოფი გამოიღო, მიავლინა უფალმა ბატონმა თავისი მონანი. მაგრამ ზოგიერთს შეურაცხყოფა მიაყენა, ზოგს დაესრულეს და ზოგს კიდე საერთოდ სიკვდილით დასაჯეს ზოგიერთი. გაოცებულმა და გაკვირვებულმა ბატონმა კიდევ სხვები მიავლინა და უფრო უმრავლესი და მეტი. თუმცა კი იმათაც უარესი დღე მოაწიეს. მაშინ ბოლოს იფიქრაო ბატონმა, რომ ერთადერთი შვილი მყავს. მოდიო მას გავაგზავნიო. იქნებ მისი ხათრი მაინც დაიჭირო და ამიტომაც მომცემ ჩემი წილი. თუმცა ამას უფრო მზაპრულად შეხვდნენ იქ მცხოვრები ადამიანები, იფიქრეს, ეს არის მემკვიდრე და თუ მას მოკლავთ, ეს მოგცემ საშუალებას იმისა, რომ ჩვენ დავრჩეს ყველაფერი. მართლაც ესე იზამენ, ამ ზღუდის იქით გაიყვანენ. ამ ერთადერთ ძეს ამას მიყვარს. ზედმიწევნით გადმოგცემს ქრისტეს ცხოვრებას. ქრისტე ამას ეუბნება ებრაელებს. ებრაელები იმენად შეურაცხყოფილები დარჩნენ აი ამ მოყოლილით, ნათქვამით, რომ მას მოსაკლავად გაუწევენ დევნას. ქრისტე როცა ბოლოს კითხვას სვამს, თუ რა შეიძლება მოგვის ისეთ ხალხს, ებრაელები ზოგიერთები სამართლიან წამოიზარდებენ, რომ მას ის ბატონი სიკვდილი დაუჯის ამ მოსახლეობას, ხოლო ამ ველს სხვას გადასცემს. და მარტივია ამის გაგება, რომ ებრაელებზე საუბრობს მაცხოვარი, მაგრამ ჩვენ უფრო მარტივად მიგვაჩნია კიდე იმის გაგებაც, რომ იმ ებრაელებზე უარეს მდგომარეობაში აღმოაჩინეთ ჩვენ ჩვენი თავი. ჩვენ პირველნი თუ ვერ ხვდებოდნენ რა სასჯელი მოიწეოდა ქრისტეს სიკვდილით დასჯის გამო, მეორენი ახალი ისრაელიანი, რომელიც ჩვენ სასუფევლისკენ სულაში ვეხმარება ქრისტეს სისხლი და ხორცი, უკვე დაღლილი ძე ღვთისა, ჩვენ უფრო შეიძლება თვალმოხსნილი აღმოჩნდეთ. ეს არის საშიში. მაცხოვარს დავენახეთ როგორც გულწრფელები და მართლები, მაგრამ აღმოჩნდით ტყუილად და მატყუილად. ეს არ არის კონკრეტულ ადამიანზე ნათქვამი, ეს არის დღევანდელ სამყაროზე ნათქვამი, დღევანდელობაზე. ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან ახლა, ყველა უყურებთ ალბათ ინტერნეტს, ტელევიზორს და ჩვენ ვაივიში მართლმადიდებელი ქრისტიანები ვეძებთ მილიონი წლის წინ, რომ ვიღაცამ ხმა დაკარგა იმას. დასაცინები ვარ, რასაც უნდა ვიყო. მილიარდი წელი, მილიონი წელი, სადღაც ამერიკას სოფლებში ხმა დამიკარგა, ჩვენ კაფაზებს ამ დროს უფრო გქონია ერი. აი ესეთი ქრისტიანები ვართ. ჩვენი ხელისუფლება მორწმუნიანად. აი ესეთი ზღუდება შემოგვიყვება. გარშემო. როგორც გვინდა ისე გავხსნით ამ ზღუდას და როგორც გვინდა ისე შევკრავთ. როგორც გვინდა ისე ვჭირდა კერა და ზუსტად ჩვენზე ამბობ. სამწუხაროდ ეს არა მარტო იმ ადამიანებს ეხება, ვისაც ეწედება იყოს ძალა ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც ეკლესიის წიაღში გონია თავად. აი ეგ არის ყველაზე დიდი საშინელება, სხვა როცა სწორად მორწმუნე არის ადამიანი, მას არასდროს არ ქონია პრობლემა იმაზე, თუ როგორია სახელმწიფო. მას ქონია პრობლემა იმაზე, თუ როგორი მორწმუნე არის. თავის დროზე აღმოაჩინა წინა ხელისუფლებამ ზეზო და ზია და გაგვახარა თავისი ცხოვრების წესი. ეს აღმოაჩინეთ ვიღაცის ხმა და მიხარია, რომ მილიარდი წლის წინ თურმე ადამიანი იყო ამ ქვეყანაზე. ოდიში და მაგარ უგუმირობაში ვართ, არასერიოზულობაში ვართ. მოდის უნდა ვთქვათ, რომ ქრისტიანობა და მოდის უნდა ვთქვათ, რომ წარმართები ვართ. აი ეგ უნდა რაღაც ზღვარება დავალოთ. და ისინი, ვინც ეკლესიის წიაღში ფიქრობთ, რომ ხართ, იცადეთ, რომ მეტად ვიყოთ ამაში მონაწილეები ჩვენი ცხოვრების წესით. ხოვნა არის, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ მართლა როგორც დაფცინის მავანი, სწორედ ესეთები არ აღმოჩნდა ცხოვრების წესებიც. ამიტომ ის სიტყვები, რომელიც ასე სახარებაში დღეს წავიკითხეთ, მეორე სახარებაში, მოციქულის ხსენებით და საპატიისებით, როცა საუბარია, დიდი ეწოდოს იმას, ვინც ყოს და ასწავლის, ვინც აკეთებს და ისე რომ ასწავლის, იმას ეწოდოს დიდი. აი ეს არის ქრისტიანობა. უმნიშვნელოვანესი მდგომარეობა დღევანდელი საზოგადოებისა. ეს თქმა ძალიან მარტივია. წინა საუკუნეებში ხმა შეეძლო იმას, ვისაც შემეცნებული ჰქონდა. ეს ძალიან ბევრ შეუძლია თქმა შეუმეცნებლად. და ეს არის ძალიან ცუდი. მაგრამ ეს კეთება შეუძლია იმას, ვისაც გულწრფელად ცამს და უყვარს. ამიტომ თქვენ თავშიც და ჩვენ თავში და ჩვენი ერთმანეთში აი ეს გულწრფელი მოწმე ადამიანის პოზიცია უნდა გქონდეს. აში არ შემოვკართ იქ, სადაც კრინდება ჩვენი საწმენდო. და ნუ გავხდებით ის ადამიანები, რომლებიც მარტივად შეიძლება დათქვეს ჭეშმარიტი ზღუდე, რომელიც აი იგავში არის მოცემული. ზღუდე შემოავლო ვენახს, ეს ნიშნავს, რომ კანონი და წესი დაუგან ადამიანებს. საზოგადოებას წესი ჭირდება, უწესობა და ურჯულოება ადამიანს აცხოვრებს და აკმირებს. ხოლო წესი და კანონი ადამიანს აადამიანურებს. ინსტინქტი ცხოველს გადარჩენის საშუალებას და გამრავლების სურვილს აღვძლევს. მაგრამ ადამიანი ამ ორ რამეზე კი არ არის ორიენტირებული. ადამიანი არის ორიენტირებული იყოს მორალური და ზნეობრივი. და ამ ზნეობრივობაში თავისთავად გამოირიცხება ეგოიზმი. ეგოისტი ადამიანი თავისთავად რისკია იმისა, რომ შეიძლება რაღაც არასწორი ჩაიგდოს. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი ეკლესია გავს გემს, რომელიც აი ამ აზვირთებულ ტალღებს ემძვის. და იმარჯვებს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ზოგიერთი მავანის ფიქრი ის ჩაძვირვის პირას არის და მაშინ მყოფები შეიძლება დაირჩო. ერთი ძალიან ყველასთვის ცნობილი რამ შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში, რომ ჯობია გემი ზოგჯერ აი ამ ზღურბლზე, ჩაძვირის ზღურბლზე მივიდეს, რათა შეიძლება ბევრმა დღემ უკვე მიხვდეს ეს თქმა. რათა ვიფხები გაიქცნენ, შიშრებმა დატოვე და ხტალებმა, რომლებიც შემოფარგლები არიან ეკლესიის წიაღს და თავადმახსოვი ძვირს გითხრიან და უთხრიან ჭეშმარიტ სარწმუნოებას, დატოვონ ეს ჭეშმარიტებისა და ნამდვილი გადარჩენის ნავსაყუდელი. და ღმერთმა მუქნას, რომ რომელიმე ჩვენგანი მართლა იმ ვირთხების გროვაში და ხროვაში აღმოჩნდეთ, რომელიც ოღონდ კი გემს თავი დააღწევს და აი ამობოქრებულ ზღვაში რო ხდება. ანა თქვენ არ იცით, რომ ბევრი გადახდა. ანა ბევრმა რომ დატოვა ეკლესია, თქვენ ხო კარგად მოიხსენებთ. და ვინც დღეს არის, ბევრი იმათგანიც შეიძლება რომ ამ მდგომარეობაში იყოს, თვალთმარცობდეს, პირფერობდეს, ორპირობდეს და ისე შემოდიოდეს ეკლესიაში, ისე ეზიარებოდეს. აი ამას დავახცევთ როგორ თავი. როგორ უნდა დავახცევთ? ჩემში დანახული პირფერობა, თვალთმარცობა თქვენ უნდა აღმოუქვათ. ხოლო თქვენში დანახული ჩემთვის ძალიან საწყენი და გულსატყენი. ერთ მაინების ეკლესიაში იყო გულწრფელი უფრო მართლები, კიდევ უფრო. რასაც ვითხოვ თქვენგან, ეს არის იყოთ ეკლესია. რასაც თქვენ გააკეთებთ ეკლესიისთვის, ეს არ არის ჩემთვის გაკეთებული. ეს შეცდომა, რომელიც შეიძლება მე დავუშვა, თქვენ შეიძლება დავუშვათ, თითქოს რაღაცას მე მიკეთებ, ეს ესე არ არის და არასდროს არ იკეთებ. მე რასაც აკეთებ, ეს არის ცვლის გადარჩენისთვის და ეკლესიის წიაღის დახმისთვის. ასაკეთებ უფრო სხვა საკითხია, როცა გააკეთებ, ამ როცა გააკეთებია, იცოდეთ, რომ ეკლესია ამის მადლიერია. ანუ ყველაზე დიდი საქციელი და საკეთებელი მაინც კიდევ ეს არის პატიოსნება წმენაში. ერთმა დაგლოცო უფალმა სული წმინდის მადლობი აგაზრიო. როგორც გითხარით, შემდეგი შაბათი ისევ 6 საათზე იქნება ლოცვა. ჩვენ გვაქვს ამის სპეციალური გვერდიც არის დანიშნული ლოცვა, გვერდი გააკეთა და იქ შეგიძლიათ ნახოთ კიდევაც სადრობის რომელ საათზე უაზრო კითხვები რო არ გქონდეთ, ხუთზე მეკონა, ექვსზე ვიცოდი რა, პატარა ბავშვები ხო არა ვართ რა. წელიწადში ორჯერ იცვლება ეს საღამოს ლოცვა, წირვეს სულ დროს იწყება. და იმახსოვრებთ, ან ჩახედეთ იმ საიტს. ცოტა მეტად და ყურადღებით იყავით, თუ რამე გასულზეა რომ გადაჩინოთ. შემდეგ იქნება 6 საათზე, შემდეგ შაბათს და მერე უკვე 21-დან 20 რიცხვში იქნება 5 საათზე საღამოს.